ამას მერე ვაკუხებ და დიდი არაფერი, მაგრამ ჩვეულებრივი სანადირო თოფია. მართალია არის შეგინდა ნემსა აქ ამოღებული და მაგრამ აი ესეთი რაღაცა გავაკეთე რა. და კიდე ჩვენი არქის მეგობარი ხალხია და აკეთებენ აი ესეთ რაღაცებს რა. აი ესეთი ფიგურებია. ეს იყიდება 150 ლარების თითო. შუშაშიც არის და შუშის გარეშეც, ასე რომ აი კიდე თამადა, რომელიც დაჩაგრულია და არა ჩანს. ეს არის ასლი, რომელიც იპოვნეს დასავლეთ საქართველოში. თამარ მეფე, იბატონო. ეს ფიგურები არის მეგრელი, კახელი, სვანი და ქართველი. იმერელს და დანარჩენ ჩვენ ძმებს ნელა-ნელა ესენი ამზადებენ, რომ ძალიან რთულია მაგისი მატრიცის გაკეთება. წავიდა, ეხლა მე და ბატონი დავითი დავლი და გაჩვენებ და გავისაუბრებით ვიღაცეებს და თქვენც გაჩვენებთ, იმიტომ რომ მონაწილეები იყოთ აი ამ მაგარი იმის შოუს. მინდა დაგათვალიერებთ, ეხლა მე ხო დავათვალიერე. ეხლა ხალხი ნელა-ნელა მოდის და მოდი დავიწყოთ აი იქიდან. ცოტა ხალხია, შეიძლება არა, შენ ვანო წინი არის, თან ეს ახლო გადაიღე და მე ვილაპარაკებ რა. ანუ აქ არ არის ისეთი რაღაცები ზოგი იარაღი, რომელსაც ვთქვათ გამოყენება და რაღაცა ცეხვით დასაჭელი და რამე არ არის რა, მაგრამ აი კონცეფტს რო ეძახიან, აი შუბია, დანა თუ რაღაცა, ყველაფერს. აი ნახე, ის აჩვენე. აი მაგალითად ეს სტენდი.